Prisma Olene Vitrizim Tower Gamoshebashi, Vahosana Yedaman, and Amangalaze Chronicles Journalist Tanerta Tarmogit. Barack Obama, America Shared Tabulistata, Bisormuts Dameot, President of America, Gamut Stilda, Omis Gmir, John McCain's, Americuliots Nebada, Svilebebiam Jobina. Barack Obama, Damajer Vlad Gaimar, Jadamar, Trebahir Seula Tahira, John McCain, Maromat, Ertet Mapirol, Mamulotsa concurrents, Tetsar Shishakanian, President Sheva Rachteba, America Shared Tabulistatevshi, Pita Piretia, Washington, the 20 correspondent Tia Tuashvili. Tia Rogoria, არჩევნების პირველი დღის შედეგები. Უფრო სწორად უკვე გამვლილია ეიფორიის შემდეგ, არის თუ არა რაიმე განცხადებები გაკეთებული უკვე. Obama's გამარჯობა შეერთებულ შტატებში მთელი ღამის განმავლობაში აღნიშნავდნენ სულ რამდენიმე წუთის წინ მას თეთრი სახლიდან პრეზიდენტმა ჯორჯ ბუშმა მიულოცა ეს გამარჯობა. Patan Obama კეთილი იყო თქვენი მობრძანება თქვენს მშვენიერ მეუღლესთან და ქალიშვილებთან ერთად თეთრ სახლში. Მე კი ინაუგურაციის შემდეგ ტეხასში გადავალ და იქ ჩემს მშობლიურ შტატში გავაგრძელებ ცხოვრებას. Ეს იყო ამერიკის ისტორიაში განსაკუთრებული და გამორჩეული არჩევნები. Წინა საარჩევნო კამპანია იყო საკმაოდ რთული პროცესი. Ორივე კანდიდატი იყო ღირსეული. Ამერიკელმა ხალხმა გააკეთა თავისი არჩევანი და ჩვენ ვემორჩილებით მას. Ეს არჩევანი იყო ღირსეული. Მე ვუსურვებ ობამას წარმატებებს და რომ მისი სახელი ამერიკის ისტორიაში შევიდეს, როგორც წარმატებული პრეზიდენტის სახელი, რომელმაც ამ ქვეყანაში საკუთარი კვალიდატობა. Შეერთებული შტატების პრეზიდენტად ბარაკ ობამას არჩევას აღნიშნავდნენ და ზეიმობდნენ არა მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიაზე, არამედ კენიაშიც, აფრიკის კონტინენტზე, საიდანაც წარმოშობით იყო ბარაკ ობამას მამა. Მართლაც საინტერესოა ადამიანი, რომლის შესახებაც ამერიკამ თითქმის არაფერი იცოდა ჯერ კიდევ 4 წლის წინ, დღეს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ხდება და ის არის პირველი შავკანიანი პრეზიდენტი ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში. Მართლაც საინტერესოა, რამ განაპირობა ბარაკ ობამას პრეზიდენტობა დღეს, რატომ გახდა საჭირო, რომ შეერთებული შტატები სწორედ ამ გზით წასულიყო. ექსპერტები რამდენიმე მნიშვნელოვან მომენტს ასახელებენ. Პირველ რიგში ეს არის თავად ბარაკ ობამას პერსონა, მისი განცხადება, მთავარი მესიჯი მოსალოდნელი ცვლილებების შესახებ და მთავარი ცვლილება ალბათ უკვე ის არის, რომ ის არის შავკანიანი პრეზიდენტი, რაც აქამდე არცერთხელ არ ყოფილა. Აგრეთვე განცხადებები ერაყიდან და ავღანეთიდან ჯარების გამოყვანის თაობაზე, ობამას და მაკეინს საკმაოდ დიდი დაპირისპირება ჰქონდათ ეკონომიკურ კრიზისთან დაკავშირებით, რომლის შესახებაც ბუშმა სექტემბერში განცხადა და ეს იყო ყველაზე მოულოდნელი განცხადება, რომელიც კი შეიძლებოდა ყოფილიყო ამ არჩევნების საარჩევნო კამპანიის მიმდინარეობის დროს. Ექსპერტები აღნიშნავენ იმას, რომ მაკენზე უკეთესად გაართვა ბარაკ ობამამ თავი ეკონომიკურ პროექტს, რომელიც სხვათა შორის მოამზადა ბილ კლინტონის ყოფილ ეკონომიკურ გუნდთან ერთად. ბარაკ ობამას გვერდზე ამ საარჩევნო კამპანიის დროს ჰილარი კლინტონი იდგა, იდგა ბილ კლინტონი, მისი ეკონომიკური მრჩეველები, აგრეთვე კოლინ პაუელი. მაკენის გვერდზე გამოჩნდა მხოლოდ არნოლდ შვარცნეგერი, შემდეგ უკვე დიკ ჩეინი, რამაც უარყოფითად იქონია გავლენა მის რეიტინგზე. გარდა ამისა, ექსპერტები აღნიშნავენ კიდევ ერთ დეტალსაც, ეს არის ბარაკ ობამას ბებიის გარდაცვალების ფაქტი. ისინი ამბობენ, რომ ის ადამიანები, რომელთაც გადაწყვეტილი არ ქონდა თუ ვისთვის უნდა მიეცათ ხმა ამის გამო, იმიტომ რომ ბებია გარდაიცვალა და იყო გარკვეული პიროვნული მომენტები, ბარაკ ობამას მიანიჭეს უპირატესობა. ბარაკ ობამას ბებიას გარდაცვალებამ, რაც არჩევნების წინა დღეს მოხდა, ბუნებრივია გავლენა მოახდინა ამ მრჩეველზე. ის, ვისაც ბოლომდე გადაწყვეტილი არ ქონდა ხმა მაკეინისთვის მიეცა, მხარი ისევ ობამას დაუჭირა. მათ შორის იყვნენ ისეთებიც, რომლებსაც სოციოლოგიური გამოკვლევების დროს საკუთარ კანდიდატად მაკეინს ასახელებდნენ, რადგან არ უნდოდათ იმის ხაზგასმა, რომ შავკანიანი პრეზიდენტის მომხრენი იყვნენ. შეერთებულ შტატებს ყავდა პრეზიდენტები, რომლებსაც საერთოდ არ უმუშავიათ ვაშინგტონში და იყვნენ გუბერნატორები სხვადასხვა შტატიდან. თითქოს დედაქალაქში მუშაობას მნიშვნელობას არ ანიჭებდნენ. ობამა ამ მხრივ განსაკუთრებული პრეზიდენტი იქნება. ის იყო სენატორი ილინოისის შტატიდან და კარგი ურთიერთობა აქვს კონგრესთან. შესაძლოა პრობლემები ჰქონდეს ფისკალურ საკითხებთან დაკავშირებით, თუმცა უფრო ძლიერი გავლენა ექნება, ვიდრე ბილ კლინტონსა და ჯიმ კარტერს ჰქონდათ. ობამას გამარჯვების ერთ-ერთი ფაქტორი არის მისი ასაკიც, იგი 47 წლისაა, ხოლო მისი კონკურენტი, მთავარი კონკურენტი ჯონ მაკენი არის 72 წლის და ამერიკელები შიშით საუბრობდნენ იმაზე, რომ თუ კი მაკენს შეექნებოდა ჯანმრთელობის პრობლემები და ვიცე-პრეზიდენტი სარა პეილინი გახდებოდა პრეზიდენტი, იგი ვერ გაართმევდა თავს ამ მოვალეობას, ვინაიდან იგი არ იყო გამოცდილი პოლიტიკოსი. რაც შეეხება ობამას მიმართულებებს საგარეო პოლიტიკასთან დაკავშირებით, ექსპერტები საუბრობდნენ
საუბრობენ იმაზე, რომ ობამას მოუწევს ურთიერთობების გადახედვა რუსეთთან, რომელიც საკმაო დაიძაბა ბოლო ორი წლის განმავლობაში და ამის პარალელურად მოუწევს მოგვარება პრობლემები ირანთან, ასევე ჯარების გამოყვანის პროცესი, რომელიც აუცილებლად უნდა დაიწყოს ავღანეთიდან და ერაყიდან, ვინაიდან ეს იყო ერთ-ერთი მთავარი დაპირება ობამას წინა საარჩევნო კამპანიის დროს. Პირველი პოლიტიკური გამოცდა საგარეო ასპარეზზე იქნება აპრილში, ნატოს სამიტი, სადაც ობამა უნდა დაესწროს როგორც შეერთებული შტატების პრეზიდენტი და ამ რანგში საინტერესოა თუ ის რა განცხადებებს გააკეთებს სწორედ საქართველოსთან მიმართებაში. საუბრობენ იმაზეც, რომ ვინაიდან წინა საარჩევნო პერიოდის დროს ობამა იყო საკმაოდ ლიბერალი პოლიტიკოსი, შეიძლება მისი ტონი უფრო გამკაცრდეს მას შემდეგ, რაც იგი თეთრსახლში შევა. Barack Obama-s moutsavs Evropastan urtiertobis shenarchuneba da sakutari politikis gadakhedva svada sva kveqnebtan, magalitad Rusettan. Martalia Obama gaakritikes imis gamo rom mam kvetri pozitsia ar daafiksire Rusetis mier sakartvelos mimart agvistoshi ganxortsielebuli agresiisadmi. Tumtsa fikrop es tsori pozitsia iqo im pirobebshi rotsa Obama saprezidento kampaniya saqarmoebda. Amerikas aks tavisi problemebi da shtatebis 54 prezidentma isini unda moagvaros. Უკვე 15 დეკემბერს საარჩევნო კოლეგია საბოლოო დაამტკიცებს კონგრესში საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებს. ამის შემდეგ იქნება უკვე 20 იანვარი და ინაუგურაცია. ამ დღიდან თეთრსახლს უკვე ახალი შავკანიანი დიასახლისი ეყოლება, მიშელ ობამა. Მადლობთ, პირდაპირ ეთერში თეატუაშვილი საუბრობდა.